მოგესალმებით. მე გახლავართ ვოლუჟენის იმერეთის სამხარეო განვითარების პროგრამის მენეჯერი დავით ჩხობაძე. კორონავირუსის პანდემია მნიშვნელოვანი პრობლემა შეუქმნა ბავშვებს და მათ ოჯახებს იმერეთის მხარეში. საგანგებო ვითარების გამო გაჩერდა ბევრი საწარმო, გაძნელდა სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოება, რეალიზაცია, შეეზღუდა გადაადგილება. გართულებულმა ეკონომიკურმა გარემომ ბევრი ოჯახი დატოვა შიმშილის ზღვარზე. ასეთ რთულ ვითარებაში იმერეთის სამხარეო განვითარების პროგრამა 550 ოჯახს გაუწია დახმარება საკვები და პირადი ჰიგიენის საშუალებებით. ავადობის პრევენციის მიზნით ოჯახებს მიეწოდათ ინფორმაცია კორონავირუსის შესახებ. იმერეთის სამხარეო განვითარების გუნდი მადლობას უხდის მსურველებს რთულ მდგომარეობაში მყოფი ბავშვების და მათი ოჯახების მხარდაჭერისთვის.